ალბათ შეგიმჩნევიათ, რომ ხანდახან ჩვენს მოსწავლეებს უჭირთ ხოლმე ჩამოაყალიბონ თავიანთი დამოუკიდებელი მოსაზრება ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. სიტყვის აკადემია ყოველთვის ზრუნავდა იმაზე, რომ ამ ტიპის პრობლემები გადაეწყვიტა შედარებით მოკლე ვადებში. ამას ემსახურება უკვე ტრადიციად ქცეული ბანაკების ორგანიზება და რა ხდება ამ ბანაკებში? აქ მოდიან ძალიან საინტერესო სტუმრები, რომლებიც დაკავშირებულნი არიან ჩვენი ცხოვრების ამა თუ იმ სფეროსთან, მათ შეუძლიათ საინტერესოდ და შთამაგონებლად ესაუბრონ ჩვენს შვილებს. ეს საუბარი მარადიულ ღირებულებებზე, მათში დაბადებს სურვილს, რომ გააგრძელონ ფიქრი ამ მიმართულებით. ეს უნდა იყოს და იქნება კიდეც ძალიან ძლიერი მოტივაცია საიმისოდ, რომ მათ შეიმეცნონ საკუთარი თავი ამ თემებში და ის თემები საკუთარ თავში. ეს ძალიან სასარგებლო იქნება ჩვენი შვილების როგორც მენტალური, როგორც ინტელექტუალური, ისე სულიერი განვითარებისათვის. თუ თქვენ ამ ინფორმაციამ დაგაინტერესათ, კომენტარებში ან პირად შეტყობინებაში შეგიძლიათ ჩაწეროთ სიტყვა ბანაკი და სიტყვის აკადემია თქვენ გამოგიგზავნით სრულ ინფორმაციას მასთან დაკავშირებით.